Salam, მეგობრებო. ამ ვიდეოში მინდა გიჩვენოთ ძალიან საინტერესო ფაქტები ბიტკოინის კორექციასთან დაკავშირებით და მათთვის, ვისაც ძალიან ეშინია კორექციების ან თავს არაკომფორტულად გრძნობს ასეთ სიტუაციებში, ეს ვიდეო ძალიან დაგეხმარებათ. ეხლა ჩვენ გრაფიკზე ვხედავთ ბიტკოინის 2021 წლის ბულრანის მონაკვეთს, სადაც ძალიან კარგად ჩანს სამი ძლიერი კორექცია. პირველი კორექციის ფაზა მოხდა 8 იანვარს და ფაქტიურად გაგრძელდა მთელი ერთი თვე. ამ კორექციის ფაზაში ბიტკოინის ფასმა დაახლოებით $41,000-დან მინიმალურ მნიშვნელობას მიაღწია $28,500 დაახლოებით 20 დღის განმავლობაში. რასაც შემდეგ მოყვა საკმაოდ ძლიერი აქტიური ზრდა, ამ შემთხვევაში კორექციის მინიმალური მნიშვნელობიდან ბიტკოინის ფასის ზრდამ შეადგინა 103%-ამდე. რასაც, რა თქმა უნდა, ძალიან მალე მოყვა კორექცია, რომელმაც შეადგინა დაახლოებით 29%. ამ კორექციას, რა თქმა უნდა, ისევ მოყვა გარკვეული ზრდა და მივიღეთ ბიტკოინის ფასი დაახლოებით $65,000. ანუ ამ შემთხვევაშიც ლოკალური მინიმუმიდან ბიტკოინის ფასი კიდევ გაიზარდა 55%-ით. რის შემდეგაც ბიტკოინის ფასი ისევ დაკორექტირდა და პიკში შეადგინა დაახლოებით 27%. ანუ მთლიანობაში თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ბიტკოინი ყოველი აქტიური ზრდის შემდეგ გარკვეული პროცენტით კორექტირდება, მიხვდებით, რომ ამაში რეალურად არაფერი საშინელი არ არის, მეგობრებო. ეს არის ჩვეულებრივი დამახასიათებელი მოვლენა ნებისმიერი ჯამრთელი ბაზრისთვის. და ამ შემთხვევაშიც ბიტკოინი არ წარმოადგენს გამონაკლის. მე მესმის, რომ დამწყები ინვესტორების უმეტესობა, რომლებიც მხოლოდ 2021 წელს ან 2020 წლის ბოლოს შემოვიდნენ ბიტკოინში, არ არიან იმდენად გარკვეული ამ სფეროში, თუმცა სწორედ ამისთვის მომყავს ეს რიცხვები და ეს სტატისტიკა, რომ უფრო ნათლად დაინახოთ ის, რაზეც მე ვსაუბრობ. ვხედავთ, რომ ბიტკოინი 2020 წლის დეკემბრიდან გაიზარდა 224%-ით, ხოლო კორექციამ შეადგინა სულ რაღაც პიკიდან არა უმეტეს 27%-ის. ასე რომ, მეგობრებო, თუკი თქვენ ნერვიულობთ იმაზე, რომ ბიტკოინი დაეცა 30%-ით, როგორც ყოველთვის მე ამ ყველაფერში ვხედავ მხოლოდ პოზიტივს, იმიტომ რომ ასეთი აქტიური ზრდის შემდეგ კორექცია აუცილებელია. ვიმეორებ, ბოლო 4 თვის განმავლობაში ბიტკოინის ფასი გაიზარდა 230%-ით და შედეგად მივიღეთ მხოლოდ კორექცია სულ რაღაც 27%. ასე რომ ამაში ნამდვილად არაფერი არ არის საშინელი, მით უმეტეს რომ ჯერჯერობით არ არსებობს იმის ნათელი სურათი, ეხლა ჩვენ მიმყოფებით დაღმავალ ტრენდში თუ არა, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ იგივე გრაფიკს, აქ ძალიან კარგად ვხედავთ სწორედ ამ კორექციებს, რომელზეც გესაუბრეთ. ეს არის პირველი კორექცია, ეს იყო მეორე კორექცია და ეს აგვაქვს მესამე კორექცია. ანუ ეს არ ნიშნავს ჯერჯერობით, რომ ჩვენ გადასული ვართ bear market-ში, თუნდაც იმიტომ, რომ ამაზე დიდი კორექცია გვქონდა იანვარში, როდესაც ბიტკოინის ფასი გაიზარდა $41,000-ამდე და შემდეგ დაკორექტირდა $28,000-ის დიაპაზონში. ასე რომ, მეგობრებო, ჯერჯერობით არანაირი პანიკის საფუძველი არ არსებობს. ეს არის, როგორც გითხარით, ჩვეულებრივი დამახასიათებელი პროცესი ნებისმიერი ჯამრთელი ბაზრისთვის და ამიტომაც ვიმეორებთ, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა. მოდით ახლა ცოტა ახლო დავნახოთ ბიტკოინის ფასი და ვხედავთ, რომ იგი მოძრაობს ასეთ დაღმავალ არხში და იმ შემთხვევაში, თუ იგი გამოვა ამ არხიდან და დაადასტურებს ამ გამოსვლას, მერე უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ ლოკალურად ფასის აღდგენაზე, რომელიც დიდი ალბათობით $45,000-ამდე მოხდება. ეს იმ შემთხვევაში, თუ ბიტკოინის ფასი გამოვა აღნიშნული არხიდან ზევით, ხოლო თუ კორექცია კიდევ გაგრძელდება, ამ საკითხზე არაერთხელ მისაუბრია, არსებობს საკმაოდ მნიშვნელოვანი დიაპაზონები, როგორც არის $45,000-დან $46,000-ამდე და შემდეგ უკვე $42,000-დან $40,000-ამდე ნიშნულები. შესაბამისად, ნეგატიურ სცენარის შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ფასი $40,000-ამდე დაკორექტირდება, რასაც ძალიან დიდი ალბათობით უნდა მოყვეს აქტიური ზრდა. ეს იმ შემთხვევაში, თუ მივიღეთ ნეგატიური სცენარი. პოზიტიური სცენარი უკვე გითხარით, ზრდა $54,000-დან $55,000-ამდე, იმ შემთხვევაში თუ გამოვედით აღნიშნული დაღმავალი არხიდან. ამ ეტაპზე ბიტკოინი ცდილობს აღნიშნული დიაპაზონის გარღვევას, რა თქმა უნდა, თუ ამას მოახერხებთ, შემდეგი საფეხური იქნება დაღმავალი არხიდან გამოსვლა და ამ გამოსვლის დადასტურება,
რაც შემდეგ მოგვცემს შესაძლებლობას გავიზარდოთ უფრო ზევით. ამ ეტაპზე, მეგობრებო, ალტკოინების მიმოხილვას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ფიქრობ, ბიტკოინზე იქნება უმეტესწილად ყველაფერი დამოკიდებული, თუ ბიტკოინის შემთხვევაში გვექნება პოზიტიური სცენარი, ადრე თუ გვიან ალტკოინებსაც შეეხებათ იგივე გარემოება და შესაბამისად ვიხილავთ საკმაოდ აქტიურ ზრდას. მოკლედ, მეგობრებო, ასეთი იყო ჩემი აზრები ბიტკოინის კორექციებთან მიმართებაში. იმედი მაქვს, რომ ცოტა მიიღეთ პოზიტიური ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ეს ყველაფერი არის საკმაოდ ნორმალური მოვლენა კრიპტობაზარზე და ამ ყველაფერთან ერთად ეს არის საკმაოდ კარგი შესაძლებლობა, რომ ვიყიდოთ ხოლმე კრიპტოვალუტები საკმაოდ კარგი ფასდაგლებით. მოკლედ, თუ მოგეწონათ, მეგობრებო, ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი BitDealer-ი, ყველა სასარგებლო ლინკები იქნება აღწერაში. მე კი ამით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.